მიუხედავად იმისა, რომ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფრვის შესახებ კანონის მიღება მნიშვნელოვანი პოლიტიკური და სოციალური გადაწყვეტილება იყო ხელისუფლების მხრიდან, კანონში არსებობს არსებითი ხასიათის ხარვეზები, ხაზგასასმელია სახალხო დამცველის მანდატის და კომპეტენციების შეზღუდულობა დისკრიმინაციის საქმეებზე. მიუხედავად იმისა, რომ წინამოწევის პარლამენტმა გაიზიარა სახალხო დამცველის და კოალიცია თანასწორობის მიერ წარდგენილი საკანონმდებლო წინადადებები კანონში გასატარებელი ცვლილებების თაობაზე, ამ დრომდე ახალი მოწვევის პარლამენტი კანონში ცვლილებებს არ ატარებს. პრობლემას